საქართველოს პროკურატურამ ქურდული სამყაროს წევრობისთვის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის და ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის ფაქტზე 8 პირს ბრალდება წარუდგინა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე დაკავებულმა 4 პირმა ორი მოდავე მხარის მიმართვის საფუძველზე, ასევე ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისთვის დაკავებული 3 პირის მეშვეობით თბილისში ქურდული გარჩევები მოაწყვეს, სადაც მხარეებს შორის არსებული ფინანსური დავა განიხილეს და გადაწყვეტილება ქურდული სამყაროს წესების შესაბამისად მიიღეს. 4 პირს ბრალდება ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახით 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. 3 პირს ქურდული სამყაროს საქმიანობისთვის, რაც 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. ხოლო 1 პირს ბრალდება წარედგინა ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის ფაქტზე, რაც სასჯელის სახით 3-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Прокуратура თბილისის საქალაქო სასამართლოს ბრალდებულების მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. Სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება გრძელდება.